ჩანაწერი კონსტიტუციაში, რომლითაც განისაზღვრება მართლმადიდებლობის სტატუსი. პარლამენტის შენობაზე გაკეთებული წარწერები და შალვა პაპუაშვილის განცხადება. მოგესალმებით, ეთერშია ქრონიკა 2-ზე, მე ვარ ლამ ციკლაური ვარ. მართლმადიდებელ ეკლესიასთან კონსულტაციები წარმატებით დასრულდა. შედგა შეთანხმება, რომ საქართველოს კონსტიტუციაში მართლმადიდებლობის, როგორც ქართული სახელმწიფოს თვითმყოფადობის საყრდენის მისია კაფიო დაისახება. ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილმა უზურგეთში გამართული შეხვედრისას განაცხადა, რომ საქართველო ისტორიულად ამაყობს როგორც რელიგიური ტოლერანტობის მრავალსაუკუნოვანი ტრადიციით, ისე მართლმადიდებლობით, რომელიც ქართული იდენტობის ერთ-ერთი საფუძველია. ამ თემაზე ისაუბრა მთავრობის მეთაურმა. ირაკლი კობახიძის განცხადებით, მყარი ჩანაწერი გაჩნდება კონსტიტუციაში, რომლითაც განისაზღვრება ახლებურად მართლმადიდებლობის სტატუსი და ეს აისახება მართლმადიდებელ ეკლესიაზე, როგორც უმნიშვნელოვანეს ინსტიტუტზე ჩვენი ქვეყნისათვის. მართლმადიდებელ ეკლესიასთან კონსულტაციები წარმატებით დასრულდა და გვინდა წარმოგიდგინოთ კიდევ ერთი საკონსტიტუციო ცვლილება, რომელსაც ჩვენი პოლიტიკური გუნდი არჩევნების შემდეგ განახორციელებს. როგორც მოგეხსენებათ, საქართველო ისტორიულად ამაყობს ერთი მხრივ რელიგიური ტოლერანტობის მრავალსაუკუნოვანი ტრადიციით და მეორე მხრივ მართლმადიდებლობით, რომელიც მამულთან და ენასთან ერთად ჩვენი იდენტობის ერთ-ერთი უმთავრესი საფუძველია. ისიც კარგად მოგეხსენებათ, რომ არ წდება თავდასხმები მართლმადიდებელ ეკლესიაზე. რისი მიზანი სწორედ საქართველოს იდენტობის შერყევაა. აქვე ისიც უნდა აღინიშნოს, რომ 1995 წლიდან მოქმედი კონსტიტუციური ჩანაწერი რელიგიისა და ეკლესიის შესახებ სათანადოდ არ ასახავს იმ როლს, რომელსაც მართლმადიდებელი ეკლესია ქვეყნის ცხოვრებაში ასრულებს. იმისათვის, რომ მართლმადიდებლობისა და მართლმადიდებელი ეკლესიის კონსტიტუციური სტატუსი კიდევ უფრო გამყარდეს და კონსტიტუციურმა ჩანაწერმა არსებული სინამდვილე უფრო ზუსტად ასახოს, საქართველოს კონსტიტუციაში მართლმადიდებლობის, როგორც ქართული სახელმწიფოს თვითმყოფადობის საყრდენის მისია კაფეოდ აისახება. აგრეთვე ხაზი გაესმება მართლმადიდებელი ეკლესიის განსაკუთრებულ როლს, როგორც საქართველოს ისტორიაში, ისე ჩვენი ქვეყნის თანამედროვეობაში. რა თქმა უნდა, საქართველოს კონსტიტუცია სრულად განამტკიცებს მართლმადიდებელი ეკლესიის დამოუკიდებლობისა და სმენის თავისუფლების პრინციპებს. მადლობა გვინდა გადაუხადოთ ეკლესიას, უწმინდესსა და უნეტარეს მღვდელმთავრებს ჩვენი ინიციატივის მხარდაჭერისთვის, ისევე როგორც საზოგადოდ იმ წვლილისთვის, რომელიც მათ საქართველოს თვითმყოფადობის დაცვასა და შენარჩუნებაში შეაქვთ. ძალიან მყარი ჩანაწერი გაჩნდება კონსტიტუციაში, რომლითაც განისაზღვრება ახლებურად მართლმადიდებლობის სტატუსი და ეს აისახება, რა თქმა უნდა, მართლმადიდებელ ეკლესიაზე, როგორც მნიშვნელოვანეს ინსტიტუტზე ჩვენი ქვეყნისთვის. კერძოდ გაჩნდება ჩანაწერი, რომელიც განსაზღვრავს იმას, რომ მართლმადიდებლობა, მართლმადიდებლური ქრისტიანობა არის ჩვენი სახელმწიფოს თვითმყოფადობის საყრდენი. და რა თქმა უნდა, ასევე მნიშვნელოვანია კიდევ ერთი ჩანაწერის დაზუსტება, რომელიც უკავშირდება მართლმადიდებელი ეკლესიის როლს. დღევანდელი რედაქციის თანახმად საუბარია იმაზე, რომ მართლმადიდებელი ეკლესია ასრულებდა მნიშვნელოვან როლს საქართველოს ისტორიაში და ჩვენ ვფიქრობთ, რომ აქ უფრო ზუსტად უნდა ისახოს ის სინამდვილე, რომელიც არის ჩვენს ქვეყანაში, არა მარტო ისტორიაში, არამედ ჩვენს დღევანდელობაში, თანამედროვეობაშიც. მართლმადიდებელი ეკლესია, რა თქმა უნდა, ასრულებს უმნიშვნელოვანეს როლს და ის არის ჩვენი თვითმყოფადობის საყრდენი. ეს მნიშვნელოვანი შესწორება შევა საქართველოს კონსტიტუციაში და კიდევ ერთხელ, რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაუხადოთ ეკლესიის წარმომადგენლებს, საპატრიარქოს წარმომადგენლებს, ღვთელმთავრებს იმისათვის, რომ შედგა ძალიან საინტერესო დისკუსია. ჩვენ მთლიანობაში გვაქვს საერთო შეთანხმება მიღწეული ხელისუფლებასა და საპატრიარქოს შორის, რომელიც უკავშირდება შესაბამისი კონსტიტუციური შესწორების შეტანას. მართლმადიდებლური ქრისტიანობა საქართველოს სახელმწიფოს თვითმყოფადობის საყრდენი.
მშვიდობით, ღირსებით, კეთილ დღეობით ევროპისკენ. ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარემ ბიძინა ივანიშვილმა ოზურგეთში მოსახლეობასთან გამართული შეხვედრისას განაცხადა, რომ ნებისმიერ დროს მზად უნდა ვიყოთ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მშვიდობიანი გზით აღსადგენად. მართველ გუნდს ამისთვის მაქსიმალური ლეგიტიმაცია სჭირდება. საპატიო თავმჯდომარემ თქვა, რომ ქართული ოცნება საქართველოში ერთადერთი პოლიტიკური ძალაა, რომელმაც ურთულეს ვითარებაში ქვეყანას 12 წლიანი უწყვეტი მშვიდობა მოუტანა. მან მოსახლეობას პირობა მისცა, რომ არჩევნების შემდეგ გაასამართლებენ კოლექტიურ ნაცმოძრაობას მოღალატეობრივი ქმედებების გამო. ჩვენი ქვეყნის პოლიტიკურ ისტორიაში გურულებს, რომ განსაკუთრებული როლი გაქვთ შესრულებული ეს არავის ესწავლება. თამამად ვიტყვი, რომ სწორედ ამ კუთხის შვილები ხართ ჩვენი სამშობლოს ერთ-ერთი მთავარი პოლიტიკური დასახდენი. ასე იყო წარსულშიც, როდესაც თავისუფლების მოყვარე გურულებმა კაბედეს და ანექსიის მიუხედავად გურიის რესპუბლიკა გამოაცხადეს. ამ მამაცმა ხალხმა თავად აიღო ხელში საკუთარი ბედისა და მომავლის მართვა და გამოავლინა ჩვენთვის ასე დამახასიათებელი ორგანიზაციული ნიჭი. ასე იყო 1918 წლის 26 მაისს, როდესაც საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა შეიქმნა. საქართველოს დამოუკიდებლობის დამფუძნებელი კრების წარმომადგენელთა უმეტესობა ხომ გურულები იყვნენ. და საქართველოს დამოუკიდებლობის აქტზე ხელმომწერთა შორისაც ხომ გურულები ჭარბობდნენ. 12 წლის წინ, 2012 წლის 1 ოქტომბრის არჩევნებამდე გარწმუნდით, რომ თქვენი ნდობის და მხარდაჭერის შემთხვევაში ერთად დავასრულებდით მოძალადე რეჟიმს და იმ სიღატაკეს, რაც წინა ხელისუფლების სტაციონარული ბუნების გამო მთელ საქართველოში, განსაკუთრებით კი გურიაში სუფევდა. გემახსოვრებათ ისიც, რომ წლები გადიოდა, მაგრამ თქვენს დალოცულ მხარეში არაფერი კეთდებოდა. უტიფრად იმეორებდნენ: გურია ლამაზი, თუმცა ღარიბი კუთხეო. მაგრამ ამ მოცემულობის შესაძლებლად თითსი არ აკარებდნენ. მეტიც, იმდენი მოახერხეს, რომ სტუმარ მასპინძლობით განთქმული გურულები სიდუხჭირეში აცხოვრეს. გულღია სიცოცხლის სავსე ხალხს მომავლის იმედი და წმენა დაუკარგეს. როგორც პოლიტიკური ფიგურა პირველად 12 წლის წინ შეხვდით და შეკბირდით, რომ ჩემს პოლიტიკურ გუნდთან ერთად ბოლომდე ვიბრძოლებდი იმისთვის, რომ ადამიანების ცხოვრება უკეთესობისკენ შეცვლილიყო, რომ გლეხის ნაშრომი დაფასებულიყო, ქართულ პროდუქტს ფასი დაზდებოდა და ადგილობრივ ბაზარზე კვლავ გამოჩენილიყო ჩვენს მიწაზე ჩვენი ხალხის მიერ მოყვანილი მოსავალი. ამას გარდა, ბუნების მიერ უხვად დაჯილდოებული ამ კუთხის პოტენციალი ჩემთვის იმ თავითვე ცხადი იყო. გურიას არაფერი აკლდა საიმისოდ, რომ აქ არა ერთი მნიშვნელოვანი ინვესტიცია განხორციელებულიყო, რაც მთლიანად რეგიონის განვითარებაზე აისახებოდა. დღეს გურია ბევრად უფრო განვითარებულია, ვიდრე 12 წლის წინ. ადამიანის შრომა მეტად ფასდება. გურიის კურორტები არა მხოლოდ ადგილობრივი, არამედ უცხოური ვიზიტორების საყვარელი ადგილებია. ბევრად უკეთაა განვითარებული ინფრასტრუქტურა, რაშიც ჩემი პირადად ჩემი მოგზალებული წვლილი შევიტანე, რადგან ყოველთვის წამდა და წამს გურიის და გურიელი ხალხის უნიკალურობის. გურულებს მშვიდობის ფასი არ გესწავლებათ. თქვენის ხალხი ხართ, ვინც ღვინის სამშობლოში ქართულ სუფრაზე საკრალური ქართული ღვინით პირველად სწორედ მშვიდობის სადღეგელოს წარმოთქვამთ. მშვიდობის მნიშვნელობა კაფიოდ დაგვანახა საქართველოს უახლოესმა წარსულმაც, იმ ტრაგიკულმა მოვლენებმა, რაც ჩვენ სამშობლოში 90-იან წლებში დაატრიალდა და 2008 წლის ომმა, დანაშაულმა, რომელზეც ნაციონალური მოძრაობაა პასუხისგებელი. ფაქტია, რომ საქართველოში დღეს ჯერ კიდევ თავისუფლად საქმიანობენ რადიკალური ძალები, უფრო კონკრეტულად კი კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა, რომელსაც არათუ მშვიდობა არ სურს ჩვენს ქვეყანაში, არამედ ყველაფერს აკეთებს და დააკეთებს, რომ საქართველო როგორმე სამხედრო კონფლიქტში ჩაითრიოს. კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა ამ ქვეყნის არაკეთულ მოსულნეთა სამსახურში დგას და ეს უკვე არაერთხელ დამტკიცდა. ხაზგასმით ვაცხადებ, რომ ეს ძალა და მისთვის დავალების მიმცემები საქართველოს სახელმწიფოებრიობისთვის რეალურ საფრთხეს წარმოადგენენ. დამეთანხმებით, რომ მუდმივად რევოლუციების მოწყობისა და ქვეყნის არევის მთელობის რეჟიმში ცხოვრება ქვეყნის განვითარებასა და წინსვლას აფერხებს. ამიტომაც 2024 წლის 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნები ქართული ოცნების დამაჯერებელი გამარჯვების შემდეგ ერთხელ და სამუდამოდ უნდა დასრულდეს რადიკალების მონაწილეობა ქართულ პოლიტიკაში. და არა თუ უნდა დასრულდეს, დღის წესრიგში უნდა დადგეს რეჟიმის გასამართლების საკითხი ყველაზე მძიმე დანაშაულისთვის, რაც მათ 2008 წლის აგვისტოში ჩაიდინეს. და რამაც ჩვენი თანამოქალაქეების სიცოცხლე შეიწირა და საქართველოს ორი ისტორიული რეგიონი დაგვაკარგინა. პირობას გაძლევთ, რომ არჩევნების შემდეგ ჩვენ აუცილებლად გავასამართლებთ კოლექტიურ ნაცმოძრაობას მოღალატეობრივი ქმედებების გამო.
სხვაგვარად შეუძლებელია უფლისა და სამშობლოს წინაშე ვალდებულნი ვართ რომ ჩვენ შვილებს ჩვენს მომავალთაობას ჯანსაღი დემოკრატიული პოლიტიკური სივრცე დაუტოვოთ რათა საზოგადოებას არ უწევდეს არჩევანი ომსა და მშვიდობას უცხო ქვეყნის აგენტებსა და ხალხის ქართველი ხალხის ინტერესების გამტერებელ პოლიტიკურ გუნდს შორის და არჩევანს კარგსა და უკეთეს შორის აკეთებდეს პრინციპულად მნიშვნელოვანია რომ ქართველი ხალხის უპრეცედენტო მხარდაჭერით ქართულ ოცნებას ხელთქონდეს ყველა ბერკეტი საქართველოსი გზელვადიანი მშვიდობის დამყარებისა და გამართული დემოკრატიული საზოგადოებრივი წესწყობილების ჩამოყალიბებისთვის და თქვენი მხარდაჭერაში დარწმუნებული პირადად გაძლევთ პირობას მხოლოდ მშვიდობით, ღირსებით, კეთილდღეობით ევროპისკენ იქცევა რეალობად ქვეყნისა. ასე ძალიან რომ გვიყვარს. ქვეყნისა, რომელიც არის და იქნება დამოუკიდებელი. თავად განსაზღვრავს საკუთარი ხალხის ბედს და მისი აღმატებულობა ქართველი ხალხის გარდა არავის მისცემს უფლებას უკარნახოს რა არის საქართველოსთვის კარგი, რისი უნდა გწამდეს და რა ღირებულებებით უნდა ვიცხოვროთ. ერთხელ და სამუდამოდ უნდა გადავჭრათ პრობლემა, რომელიც სოდე ლიბერალური იდეოლოგიის სახით უდიდეს საფრთხეს უქმნის ჩვენი ქვეყნის, ჩვენი რწმენისა და შვილების მომავალს. საქართველოში ვერავინ უნდა დააყენოს ეჭქვეშ ქართველი დედის დედობა და ქართველი მამის მამობა. ვერავინ უნდა ბედავდეს ცხოვრების გაუკუღმართებელი წესის პროპაგანდა, სადაც დღეს უკონტროლოდ მოედინება რადიკალური გრუპების მიერ მართული მედიიდან. გასულ მაწლებმა დაადასტურა, რომ მე და ჩემი გუნდი ვართ გარანტი სიტყვის და გამოხატვის თავისუფლების, მაგრამ არ დაუშვებთ, რომ აგრესიულმა უმცირესობამ თუნდაც ვერბალურად იძალოდოს ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობას. ჩვენ ნებისმიერ დროს მზად უნდა ვიყოთ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მშვიდობიანი გზის აღსადგენად. მართველ გუნდს ამისათვის მაქსიმალური ლეგიტიმაცია შეირდება. გახსოვდეთ, რომ თქვენ მიერ მინიჭებული თითოეული მანდატი არის საქართველოს გაერთიანებისთვის მიცემული ერთი ხმა. სწორედ ამიტომ ქართულ ოცნებას შეირდება საკონსტიტუციო უმრავლესობა, რადგან ჩემს მიერ ჩამოთვლილი საკითხები დანაშაულ პოლიტიკური აგენტურის გასამართლება და პოლიტიკური სისტემის გაჯანსაღება, ფსევდოლიბერალური ღირებულებებისგან ჩვენი ქვეყნისა და საზოგადოების დაცვა და მზადება საქართველოს გასაერთიანებლად, სწორედ რომ საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვების შემთხვევაშია შესაძლებელი. ჩემოგურულებო, მოგიწოდებთ თქვენი, ჩვენი და ჩვენი ქვეყნის თითოეული მოქალაქის საკეთილდღეოდ. ის მრავალი ხმა, ის პოლიფონია თქვენს გასაოცარ კრიმანჭულში, რომ ისმის, გავაერთიანოთ და 26 ოქტომბერს ქართველი ხალხი საქართველოს და ქართული ოცნების გამარჯვების სიმღერად ვაქციოთ. მართველი გუნდის ლიდერებმა უზურგეთში გამართული შეხვედრისას დეტალურად განმარტეს, რატომ უნდა მოიპოვოს ქართულმა უცნებამ საკონსტიტუციო უმრავლესობამ. კაფიოდი თქვა, რომ ნაციონალური მოძრაობა უნდა გასამართლდეს. ქართული უცნების ლიდერებმა ისაუბრეს მშვიდობის მნიშვნელობაზე, ეროვნული იდენტობის შენარჩუნებაზე, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საკითხზე და სწორ პოლიტიკურ კურსზე. ქვეყნის ევროატლანტიკური მიწრაფება და ეროვნული იდენტობის შენარჩუნება მართველი გუნდისთვის ქვეყნის ევროპული მომავალი ღირსებასა და კეთილდღეობაზე გადის. მთავრობის მეთაურმა უზურგეთში დეტალურად განმარტა ის მიზეზები, თუ რატომ უნდა მოიპოვოს მართველმა პარტიამ საკონსტიტუციო უმრავლესობა. ქვეყნის შიდა თუ გარემტრებისგან გამომდინარე საფრთხეების არსებობაზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ რადიკალური ძალა, რომელიც ქვეყნისთვის მუდმივ საშიშროებას წარმოადგენს, ნაციონალური მოძრაობის გასამართლებით უნდა დასრულდეს. ვიცით, რომ არავის ისე კარგად არ ესმის პოლიტიკა, როგორც თქვენ გურულებს. აქედან გამომდინარე, ჩვენ განსაკუთრებულად გვიამაყება, რომ გურიაში ქართული ოცნება ყოველთვის ძალიან დიდი უპირატესობით და დამაჯერებლად იგებს ხოლმე არჩევნებს და მადლობა თქვენ ამისთვის, მადლობა თქვენი მრავალწლიანი დობისთვის. საქართველოს შეერდება დამოუკიდებლობა, ხოლო დამოუკიდებელ საქართველოს სუვერენული ხელისუფლება. ყველას კარგად გვახსოვს, როგორ განვითარდა საქართველოში პროცესები. როდესაც 2003 წელს NGO-ების მეშვეობით ხელისუფლება გარედან დაგვინიშნეს. ქვეყანას 9 წლის მანძილზე მართავდა პოლიტიკური ძალა, რომელმაც ქართული სახელმწიფოს და ქართველი ხალხის მიმართ უამრავი დანაშაული ჩაიდინა. ახლა იგივე ძალები გვეუბნებიან, რომ საქართველოს ევროპული მომავალი მხოლოდ იმ შემთხვევაში შეიძლება შედგეს, თუ ხელისუფლებაში ეს ანტიევროპული პოლიტიკური ძალა უცხოური აგენტურა დაბრუნდება. ვინც ერთმანეთთან აიგივებს ევროპას და ადამიანების კვლობას, ევროპას და ადამიანების წამებას, ევროპას და ბიზნესის რეკეტს, ევროპას და ტელევიზიების მიტაცებას, ევროპას და არჩევნების გაყალბებას, ევროპას და ომს, მათ არაფერი აქვს საერთო სინამდვილეში ევროპასთან, ყველა არის ომის პარტიის წარმომადგენელი და მათ ქართული საზოგადოება 26 ოქტომბერს აუცილებლად საგადრის პასუხს გასცემს.
რთული გამოსასწრები არ არის, რატომ შეიძლება სურდეთ კონკრეტულ ძალებს ხელისუფლებაში ძველი რეჟიმის დაბრუნება. ისევ და ისევ ყველა იმ დანაშაულისთვის, რომელიც ჩამოთვალე. Და რასთავარია, ისევ და ისევ ომისთვის, რის კინაც რადიკალური ოპოზიცია უკვე მესამე წელია ქვეყანას აქტიურად ეკაჩება. Რეგიონში არსებული გამოწვევები და საქართველოს ომში ჩათრევის მცდელობა ქვეყნის პირველმა კანონმდებელმა სამხედრო დაპირისპირების ძიმე შედეგებზე ისაუბრა. შალვა პაპუაშვილი ამბობს, რომ კრეფსიტი ნაციონალური მოძრაობა ჩვენს ქვეყანას დღესაც არეულობისა და ომისკენ უბიძგებს. პარლამენტის თავმჯდომარემ ყურადღება გაამახვილა ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საკითხსა და სწორ პოლიტიკურ კურსზე. ბოლო ორ წელიწადში კარგად დავინახეთ, ნეფსი თუ უნებლიეთ, როგორ უბიძგებდნენ საქართველოს დამღუპელი და გამანადგურებელი ომისკენ. და რისთვის ეს ყველაფერი? დაღუპო შენი ხალხი, რომ უცხოელმა ტაში დაგიკრას? გასწირო შენი ქვეყანა ნგრევისთვის, რომ წითელი ხალი ჩადაგიგონ? არც კი ფიქრობენ, რამომავლისთვის წირავენ საკუთარ შვილებს, მეგობრებს, მეზობლებს? ვიღა გამოგხედავს მიწასთან გასწორებულს და დანგრეულს? ვიღას დასჭირდები სიღატაკესა და იუმიმედობაში ჩაძირული? ვის უნდა მძიმე ტვირთად ისეთი ქვეყანა, რომელსაც აღარც აწყო აქვს და არც მომავალი? ასეთი დანგრეული ქვეყანა არც ევროკავშირს დააინტერესებს და არც ნატოს. ბოლო წლების ქაოსის და ომის ქარცეცხლის რკალში ჩვენი ქვეყანა მხოლოდ ერთმა რამემ გადაარჩინა. ეს იყო ჩვენი ბრძენი ხალხი და მისი ხელისუფლება, რომელიც დამოუკიდებლად მხოლოდ ეროვნული ინტერესებით იღებდა გადაწყვეტილებებს. ქართულ ოცნებას ალტერნატივა არ აქვს. ირაკლი ღარიბაშვილმა გამოსვლის დროს ბრწლად ისაუბრა ნაცმოძრაობის დანაშაულებრივ ქმედებებზე. მისი თქმით, ქვეყანაში არსებული რადიკალური ძალა სხვადასხვა პოლიტიკური მანიპულაციებით საზოგადოების მოტყუებას ცდილობს, თუმცა ქართულ ხალხს მათი რეჟიმის მძიმე დანაშაულები კარგად ახსოვთ. ვინ არის დღეს მთავარი ოპოზიციური პარტია? სამწუხაროდ ისევ იგივე ეს ბოროტი ძალა, ომის პარტია, რომელმაც 1000 უბედურე მოუტანა ჩვენს ქვეყანას. კოალიციის შექმნის დაპირებებზე ნატყვებენ ხალხს, დევნებიან, რომ თუ ნაციონალურ მოძრაობა არ მოსწონთ, ხმა მისცენ სხვა ნებისმიერ პარტიას. ახლა მოდით დავსვათ კითხვა, ვინ არიან ეს სხვა ნებისმიერი პარტიები? ეს სხვა პარტიები აცხადებენ, რომ კოალიცია უნდა შექმნან ისევ ნაციონალურ მოძრაობასთან. შესაბამისად, მეგობრებო, ეს ხომ ხაფანგია, ეს ხომ ტყუილია. არავით არის სხვა ალტერნატივა. უკეთესი ოპოზიციური პარტია არ არსებობს დღეს საქართველოში. რომელია სხვა პარტია, რომელიც არ შეუერთდება აი ამ მთავარი ბოროტი ძალის, სააკაშვილის პარტიას და ომის კოალიციას, ომის კოალიციურ მთავრობას? სისხლიანი პროკურორი გახსოვთ თქვენ გვარამიას და ზონდერი მელიას ახალი პარტია და მასში შემოვალი ლუზერების პარტიები, თუ სააკაშვილის რეკეტიორი თქვათ პირდაპირ და ბიზნესის მოროდიური ხაზარაძის პარტია ლელო და მის მიერ ახლახან ნაყიდი 1%-იანი პარტიები? თუ მოღალატე გახარი ეს პარტია, თუ რომელი, ვინ არის მათი ლიდერი, ვისაც ხალხი უნდა გაყვეს? ვინ არის ჩვენი ლიდერის, ბატონი ბიძინა ივანიშვილის და ჩვენი პარტიის, ქართულ ოცნების ალტერნატივა? ალტერნატივა არ არსებობს, მეგობრებო. ან ავირჩევთ ომს, ან ავირჩევთ ჩვილობას. სხვა ალტერნატივა არ არსებობს. ქართული ოცნება არ დაუშვებს საქართველოს წარსულში დაბრუნებას. კახაკალძის განცხადებით, ქვეყნის მომავალს არა გარი ძალები, არამედ ქართველი ხალხი უნდა წყვეტდეს. ქართველებს ომისაც არასდროს შევქშინებია და სადაც საომარი იყო, ყოველთვის წირავდით თავს სამშობლოსთვის. მაგრამ ნამდვილი ქართველი, ვისაც თავისი ქვეყანა უყვარს, ვისაც სამშობლო უყვარს, არასდროს გაწირავს საკუთარ სამშობლოს ვიღაცის გეოპოლიტიკურ ან საკუთარ ვიწრო ინტერესებისთვის. სამწუხაროდ, ჩვენს ამ პოლიტიკურ კურსს ბევრი შიდა და გარე მტერი ყავს, თუმცა კიდევ უფრო ბევრი თანამოაზრე ყავს ქართველი ხალხის სახით. დარწმუნებული ვარ, როგორც ჩვენი წინაპრები, ისე ჩვენ შევძლებთ გაერთიანებას და კუძზე კაცი გამოვა ამარჩენებზე, მშვიდობის და ჩვენი ქვეყნის მომავლის დასაცავად. დიახ, მოცემულ მომენტში არჩევანი ასეთია. ან ვიმარჯვებთ ჩვენ ქართულ ხალხთან ერთად, იმარჯვებთ ჩვენი ქვეყნის მშვიდობიანი მომავალი, ან აქ გულწრფელად გეტყვით, სხვა ან არ არსებობს. თავისუფლების მოყვარე ხალხი ვართ და არ დაუშვებთ იმას, რომ ჩვენს მომავალს, ჩვენს გარეშე, ან
ჩვენი ნების საწინააღმდეგოდ წვეტნენ სადღაც უცხო ქვეყნებში. ლგბტ პროპაგანდასა და ფსევდოლიბერალურ იდეოლოგიასთან დაპირისპირება მართველი პარტიის პრიორიტეტია. მამუკა მდინარაძის განცხადებით, საზოგადოებას ანტისახელმწიფოებრივი და რადიკალური ძალების მიერ ქრისტიანული მრწამსის შეურაცხყოფის არაერთი მაგალითი ახსოვს. საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერის თქმით, საქართველომ უნდა შეძლოს სუვერენიტეტის, ტრადიციებისა და ეროვნული იდენტობის დაცვა. ერთ-ერთი თავარი გამოწვევა LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ ბრძოლა და ამ თემაზე უკვე ვეღარც გვეკამათებიან, მაგრამ ცდილობენ მისი მნიშვნელობა დააკნინონ. სინამდვილეში ის რაც ვერ მოახერხა ვერც ერთმა დამპყრობელმა საქართველოში, რომ გადაეშენებინა ქართველი ერი, შეიძლება სულ რამდენიმე თაობაში მოახერხონ ამ გზით და ამიტომ ამას განსაკუთრებულად უნდა აღუდგეთ წინ. ვერ დავაცდენინეთ ჩვენს ოპონენტებს, რომ ეს ცუდია. აიგნორებენ ამ საკითხს, იმიტომ რომ შიგნით ხალხის თქვენი ეშინია და გარეთ მათი პატრონების. სამწუხარო დღეს საქართველოში აგენტურას აქვს აღებული მონოპოლია ოპოზიციონერობაზე, რაც უნდა დამთავრდეს. ურთულესია იმ გზაზე სიარული, სადაც თანდაბრად უნდა უზრუნველყო ქვეყნის სუვერენიტეტი, ტრადიციების და ეროვნული იდენტობის დაცვა, დეოკუპაციის და შერიგების გზაზე უშეცდომო სვლა, ეკონომიკის შეუქცევადი განვითარება, ადამიანის უფლებების სრული დაცვა, მშვიდობა, პროგრესი, ქვეყნის ევროინტეგრაცია. ეს ყველაფერი ერთად კი ურთულესი აღსასრულებელია, მაგრამ ჩვენ ეს უნდა შევძლოთ ყველამ ერთად. ჩვენ უნდა უთხრათ ჩვენ აფხაზ და ოს დევს და ძმებს, რომ ჩვენ აუცილებლად დავიბრუნებთ ერთმანეთს, რაც შეიძლება მალე, ურთიერთპარტიებით, შერიგებით და სიყვარულით. და როდესაც ვლაპარაკობთ ევროპული ოჯახის სრულფასოვან წევრობაზე, უნდა შევთანხმდეთ, რომ ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაცია გვინდა მხოლოდ მშვიდობით, მხოლოდ ღირსებით, მხოლოდ კეთილდღეობით და არა რომელიმე ხარჯზე ან სანაცვლოდ. ყველა ამ საკითხის უზრუნველყოფისა და ქვეყნის სტაბილური განვითარებისთვის ქართულ ოცნებას საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვება სჭირდება. 26 ოქტომბერს არჩევანი პრინციპული და მარტივია. ქართული ოცნება დარწმუნებულია, რომ ხალხი არჩევანს კიდევ ერთხელ მშვიდობასა და ქვეყნის სტაბილურ განვითარებაზე გააკეთებს. რეგიონებში ქართული ოცნების მხარდამჭერი ღონისძიებები გრძელდება. მორიგი ღონისძიება დღეს 20 საათზე კასპსა და ბოლნიში გაიმართება. კასპში მაყურებლის წინაშე წარდგებიან გუფილენდი, ბანი, ელენე ფოჩხუა, გიორგი გელაპტრიშვილი, ხოლო ბოლნიში რეზო და ბავშვები, რომარ ცხილაძე და მარია მამისმედიშვილი. ქართული ოცნების მხარდამჭერი ღონისძიება გაიმართა გუში ნოზურგეთში. მუსიკოსები მართველ გუნდს ღია მხარდაჭერას უცხადებენ. ქარულისთვის, ხარდაჭერისთვის, ჩვენს შვიდობიან ის ქვეყანას გამარ! საქართველოს გამარ! ოზურგეთს გამარ! შვიდობას გამარ! პარლამენტის შენობა საღებავი დააზიანეს. წარწერის ავტორები სირცხვილიას აქტივისტები ლექსო სამხარაძე და დავით ტატიაშვილი არიან. ფაქტს გამოეხმაურა პარლამენტის თავმჯდომარე, როგორც შალვა პაპუაშვილი სოციალურ ქსელში წერს. ევროპაში ამას ვანდალიზმი ჰქვია. ამ ვანდალიზმის მიზეზი კი ის წაყრუებაა, რომელიც სირცხვილიას ძალადობაზე და ტერორზე მისი ევროპელი და ამერიკელი დონორებისაგან უკვე წლებია გრძელდება. სირცხვილიას გარშემო ატეხილ ვირტუალურ ჩაქოლვას და მის შედეგს ხავს მხოლოდ ერთი დამნაშავე, უპასუხისმგებლო დონორი. და რახან სიტყვა მოიტანა ჩემს ასაცვიტყვი. როგორც აღმოჩნდა პარლამენტის შენობაზე საღებავით გაკეთებული წარწერა, სირცხვილიას მორიგი ევროპული ღირებულებებით გამსჭვალული აქტი ყოფილა. ეს საგმირო საქმე, რომლითაც ევროკავშირიდან დაფინანსებულმა სირცხვილიას აქტივისტმა ფაქტობრივად იქვე, რუსთაველზე სასტიკად დაამარცხა რუსული ოკუპაცია, მალევე აიტაცა ასევე ევროკავშირის დაფინანსებულმა ონლაინ მედიამ და აი უკვე მე რამდენად ერთად იზეიმეს ეს ისტორიული გამოსვლა.
გამარჯობა ვირტუალური საქართველოს უკიდეგანო სივრცეში. რა თქმა უნდა, არავინ უთხრა ქართველ ხალხს, რომ ახლა ევროკავშირის ფულით დაფინანსებული ადამიანის ვანდალიზმი ქართველი ხალხის ფულით უნდა გაწმენდილიყო ქართველი ხალხის პარლამენტის შენობიდან, ვინაიდან, როგორც ცნობილია, NGO-ების მიერ გაფუჭებული საქმის გამოსწორების თანხები დონორებს ბიუჯეტში გათვალისწინებული არ აქვთ. ევროპაში, რომელიც ზოგს მხოლოდ თავისთვის უნდა, ამას ვანდალიზმი ჰქვია. ამ ვანდალიზმის მიზეზი კი ის წაყრუებაა, რომელიც სირცხვილია ძალადობაზე და ტერორზე მისი ევროპელი და ამერიკელი დონორებისგან უკვე წლებია გრძელდება. წარმოვიდგინოთ ერთი წამით, რომ საქართველოს ხელისუფლება საქართველოს ბიუჯეტიდან დაეფინანსებინა ბრიუსელში რეგისტრირებული NGO, რომელიც აწარმოებდა კამპანიას, რომ თუ საქმე მოითხოვს, მოლოტოვის კოქტეილით შეგიძლია ესროლო ბელგიელ პოლიციელს და ცოცხლად დაწვა. ბრიუსელში ჩავიდოდნენ და ამ 21 საუკუნის ავტოდაფეს კამპანიაში მონაწილეობას მიიღებდნენ საქართველოს პარლამენტის წევრები. ამ ორგანიზაციის წევრებს მოეპოვებინათ და გაესაჯაროვებინათ ევროპარლამენტარების და კომისიონერების პირადი მობილური ნომრები და თავად სისტემურად დაერეკათ მათთვის და მათი ოჯახის წევრებისთვის და ეტერორებინათ. ამ ორგანიზაციის წევრები პერიოდულად მოგვეწვია და პარლამენტსა და მთავრობაში ოფიციალური შეხვედრები გაგვემართა. დეზინფორმაციის გავრცელებაზე, სოცმედიაში არაავთენტური ქცევის კოორდინირებაზე, სიძულვილის სცენაზე და სხვა წვრილმანებზე აღარაფერს ვამბობ. როგორ ფიქრობთ, ევროკავშირის საქართველოს ხელისუფლება ამაზე პასუხს მოსთხოვდა? სირცხვილიას შემთხვევაში ეს ყველაფერი უკვე წლებია ხდება. ხდება ევროკავშირის ბიუჯეტიდან დაფინანსებით და ევროპელი პოლიტიკოსებისა და ბიუროკრატების ჩართულობით. თუმცა არც ევროპელ პოლიტიკოსებს და არც ბიუროკრატებს არ უნდათ ამაზე პასუხისგებლობის აღება. ამიტომ არც ამ წაყრუებით წახალისებულ ვანდალიზმზე იგრძნობს ვინმე პასუხისგებლობას, არადა წესით კეთილს ინდისიერი დონორი მოვიდოდა და თავისი ხელით გაწმენდა პარლამენტის კედელს. თუმცა ამას ევროპელობა სჭირდება, ისეთი როგორიც ქართველები ვართ. დღეს იუსტიციის სახლის ფილიალებში უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის მოთხოვნის შესაბამისად განაცხადის ჩაბარება შესაძლებელია. დაინტერესებულ პირებს, სუბიექტებს იუსტიციის სახლის ფილიალებს შეუძლიათ მიმართონ 17 საათამდე. საქართველოს 30 ქალაქში ორგანიზაციებისათვის შესაბამის რეესტრში დარეგისტრირების ვადა ხვალ 2 სექტემბრის ჩათვლითაა განსაზღვრული. არნოლდ ჩიქობავა, სახელობის ენათმეცნიერების ინსტიტუტის დირექტორი, ნანა მაჭავარიანი საკონსტიტუციო სასამართლოს ხდომაზე ოპოზიციის მიერ მიწვეული ენათმეცნიერის მარინა ბერიძის გამოსვლას ეხმიანება. მაჭავარიანი აცხადებს, რომ მარინა ბერიძის პოზიცია ენათმეცნიერების ინსტიტუტის პოზიციას არ შეესაბამება და მის გუშინდელ გამოსვლას ემიჯნება. მისი თქმით, არც ენათმეცნიერის გამოსვლა იყო დამაჯერებელი. ცნობისათვის, მოსარჩელე მხარემ ენათმეცნიერი მარინა ბერიძე სასამართლოში იმისთვის მიიყვანა, რომ გამჭვირვალობის კანონში გამოყენებული სიტყვების ნეგატიურობა დაედასტურებინა. პარლამენტის წარმომადგენლებმა კი ის სიცრუეში ამხილეს. მისი პოზიცია არ ემთხვევა არნოლდ ჩიქობავას სახელობის ენათმეცნიერების ინსტიტუტის პოზიციას. ინსტიტუტს ასეთი კვლევა, რასაც იგი თვითონ კვლევას ეძახის, არ დაუღალებია მისთვის და ეს არ არის ინსტიტუციური კვლევა, მოკლედ რომ გითხრათ. და რა საკითხებსაც ის შეეხო, კარგი იქნებოდა უფრო გასაგებიანით, რომ ესაუბრა საზოგადოებასთან, იმიტომ რომ როგორც გამოჩნდა მერე, ძალიან ბევრმა ვერ გაიგო, რის თქმა უნდა და რაზე აკეთებდა აქცენტებს. ზოგადად ის საკითხები, რასაც თვითონ ცდილობდა რისთვისაც რომ თავი გაერთვა, მე ესე ვფიქრობ, რომ არის უფრო ფსიქოლოგიური საკითხები და არა ენათმეცნიერული, იმიტომ რომ რაღაცა გარკვეული შესიტყვება, როგორ აღიქვას ადამიანმა, ეს არის მისი განწყობის საქმე. ის საკითხები, რაზედაც საერთოდ ეს ქალბატონი საუბრობდა, ენათმეცნიერების სფეროს ცილდებოდა. არასწორად იყო შერჩეული, მე მგონი, პროფესიაც და პიროვნებაც. სემექში იენის უნივერსიტეტის ენერგეტიკის სამართლის ინსტიტუტის დირექტორმა პროფესორმა მათიას კნაუფმა ენერგეტიკის სამართლის შესახებ საჯარო ლექცია წაიკითხა. ლექციას ესწრებოდნენ ენერგეტიკის სექტორის წარმომადგენლები. სემექისა და ენერგეტიკის სასწავლო ცენტრის ერთობლივი ორგანიზებით გამართული საჯარო ლექციის ფარგლებში პროფესორმა ისაუბრა ევროკავშირის ქვეყნებში ენერგეტიკის სამართლის აღსრულების შესახებ, მიმოიხილა ენერგეტიკული სექტორის პრეცედენტური მაგალითები. წარმოდგენილი იქნა ძალიან საინტერესო რამდენიმე кейსი ევროპის სხვადასხვა ქვეყნების გამოცდილებიდან, რაც აუცილებელია ჩვენთვის და მნიშვნელოვანია, ვინაიდან ენერგეტიკის სექტორის რეფორმა მიმდინარეობს სწორედ ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმების ფარგლებში. ამდენად თითეული მაგალითი ევროპისა ჩვენთვის, ჩვენი სექტორისთვის არის სამაგალითო
და გამოგვადგება სამომავლო პრაქტიკულ საქმიანობაში. უაღრესად მნიშვნელოვანი ღონისძიება ეს გახლავთ ფაქტიურად მასტერკლასი, რომელსაც ესწრებიან როგორც მარეგულირებელი კომისიის თანამშრომლები, ასევე რეგულირებადი კომპანიების წარმომადგენლები. ბატონი პროფესორი განიხილავს იმ кейსებს, რომელიც დაკავშირებული არის ენერგეტიკული კანონმდებლობის იმპლემენტაციასთან, სხვა ქვეყნების პრაქტიკულ მაგალითებს, რაც უაღრესად საინტერესოა ჩვენთვის, ინდივიდუალურად რამდენადაც ჩვენის პროცესი ფაქტიურად გასავლელი გვაქვს. ჩეხეთმა 6 ასაკობრივ კატეგორიაში ევროპის ახალგაზრდულ ჩემპიონატს უმასპინძლა, სადაც ქართველმა მოჭადრაკე გოგონებმა ორი ვერცხლისა და ერთი ბრინჯაოს მედალი მოიპოვეს. 8 წლამდე ასაკის გოგონათა შორის ვიცე ჩემპიონი გახდა ლილე სვანაძე. 14 წლამდე ასაკის გოგონათა შორის ვერცხლის მედალი მარიამ კალანდაძემ მოიპოვა. ბრინჯაოს მედალს კი კესარიამ გელაძე დაეუფლა. ევროპის ჩემპიონატი შვეიცარიული სისტემით 9 ტურად ჩატარდა და მასში 57 ევროპული ქვეყნის 1231 მოჭადრაკე მონაწილეობდა. ქართველი მოჭადრაკეები კონტინენტის პირველობაზე საქართველოს კულტურისა და სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით იმყოფებოდნენ. ასეთი იყო ახალი ამბები ორზე. დღის ყველა სიახლეს შეგძლიათ გაეცნოთ იმედი ნიუს.gz-ზე. ქრონიკა პირდაპირ ეთერში ზუსტად 5 საათზე დაბრუნდება. დროებით.